Hey squad, ეს მოვედი და შევიკრიბეთ სხვადასხვა წერილები გიორგისთან ერთად გადაგვიყვა ესეთი ჩელენჯი. სიმაღლიდან უნდა ესროლოთ სხვადასხვა ნივთები და ჩამოვიდეთ სხვადასხვა ქულებთან. მაგრამ მოხდა ესეთი რამ. აბა გადაიხედეთ. ჩავარდა ბიჭო რაღაც. გაწყდა რაღაცა. აი მე ვრთხილად რა ძალიან ყაყალებთ, მოძრაობთ. ნუ მოძრაობთ ბერს. ის გაწყდა ბიჭო დროში. მამო შენ რომ მეღარდაში. მოგლე გაჭდა ტროსი რითაც ამოდიოდით ვიდეოს გადასაღებად ჯერ არ დაგვიწე გადაღება და 50 მეტრის სიმაღლეზე გავიჭედეთ რამდენიმე საათით იმიტომ რომ უშუალოდ კრანი დაზიანდა ეს მაღლა ავდივართ ეს დაბლა ჩავდივართ დიოსტაქის ტესტია ცოტა ეშინია მაგრამ ძალიან არა და ახალი ვიდეოს იდეა მოგვივიდა როგორ გავატაროთ ღამე 50 მეტრის სიმაღლეზე ეხლა მელოდებით რომ მოვიდეს მეორე ამწე მეორე 50 მეტრიანი ამწე იმიტომ რომ ეხლა არიან 50 მეტრის სიმაღლეზე სანამ არ მოვა მეორე ამწე მანამდე იქნებიან აქ მიეყუნები რა კიდე კარგი, გარემო კაი, ხოვით, ხოვით არის. ნახე რა მაგარია. არა, ხოვით არ არის. ნახედე კრანს, ბიჭო. და გევრიელო. ასეთ გახარ არ უნდა იყოს, ე? მე შეჩეული ვარ სიმაღლეს. ელა, ნე, ნუ მოძრაო. არა, ნუ მოძრაო. მოკლედ, მეგობრებო, ესეთი ამბავია. იქიდან გამომდინარე, ტროსი გაწყდა, ვერც ზემოთ ამოდის, ვერც დაბლა ჩადის კრანი და 50 მეტრის სიმაღლეზე ვართ გაყინულეთ. რა შეიძლება რა კურს? აი, ესეთ ადგილას ვართ გაჭედილები. თელი თბილისის და მცხეთის ფონზე. აი ესეთ ადგილას. ეხლა მოვა მეორე კრანი, რომელიც მეორე 50 მეტრზე ამოვა, ანუ აქ და აქვე უნდა გადავჯდეთ. იმიტომ რომ ეს ვერ ჩადის დაბლა და რამდენ ხანში მოვა ჯერ ეხო საკითხავია რამდენ საათში და მერე ჰაერში მე-15 სართულის სიმაღლეზე მეორე კალათაში გადასვლა, ისო დაგუჯახოს ამოსკუსას ან რაღაც. აი. ხარი იმატებს თან ძალიან, მაგრამ ხალხო მოძრაობს ეს ძალიან მოძრაობს. დაიწყო მოძრაობა ამა. ამ წელს ძღოლს ეკითხებიან ბიჭები, რომ შეიძლებაო რამე მოუვიდესო, სანამ მეორე კრანი მოვაო და რავიო, არ ამგონიაო. აი ეს არ ამგონია რას ნიშნავს? მოდი სხვადასხვა გამოვყაროთ და ვითამაშოთ რაღაცა. აუცილებლად. გამოგდოთ სხვადასხვა. კარგი, მოდი მივყვეთ ეგრიგობით, ავარჩიოთ ის რომელი ბურთი მინდა და ის რომელი და დავთავოთ ქულები. მაგრამ დიწყებენ უკვე პირველი ბურთის როლს და ნახოთ ახლა ვინ სად როგორ ჩააგდებს. დავიდა. აბა ლაგუ. ვაიმე. მოხდა? ერთი ქულა. შემდეგი არის პისტესია ერთსმის რაღაცა ბურთს. დავიდა. მიდი. ოპა, კარგად მეყოლე შემო პისტესია. აა, ვაფშე -5. -5 გან. ზოგადად დივანის არ ხომე, ეგეთა ნერვიულობს იცინის და ვიდეოში ჩანს რომ იცინის დარწმუნებული ყავით, მაგრამ ნერვიულობს. ბიჭო. დიო. რა ნაიგის როლა ბიჭო? ეხლა მესამე სროლა ივანესი რომელიც დააცილა რა თქმა უნდა და რა თქმა უნდა. ეტყვა უკანკალებს ხელები. ივანე როადიო და აი ისე კარგად მოიჭრია ეს ფეხებზე ისინი. კარგად მიეკრო იმას რაღაცა ემზადებოდა. ჩვენ ვიღადავებოდით რომ რად გინდა ასეთი ის არაფერი არ მოხდება მეთქი რა უნდა მოხდეს და აი ამერაში რომ ჩანდეს რომ ეს ტროსი რომ გაწყდა მაგ დროს ივანეს სახე. ეხლა ნახეთ აკულიანი როგორ ჩავაგდო 3 2 1 ვაიმე აცნა ისრის ქრისტესია ისე მიდი დამისდებით 1 ანში 1 კულა მეგობრებო სულ არაფერს ჯობია იონე ისრის რაღაცა პატარა ბურთს დავიდა ოპა 5 კულა იო ვაჯობა რა წმინდა 5 კულა რა წმინდა ბოლო სულა მოემზადეთ 3 2. აი, ხარია რა. იოანე გამარჯვებულია ამ თამაშში, ჩვენ მოგვორებო. ამიტომ იო იმსახურებს და დააფოლოვოთ ინსტაგრამზე. დიდი ხანია აქ ვარ კიდევ. მეორე მანქანა მომდის თურმე ვარკეთილიდან და ძალიან საცობები არის, ძალიან ცუდი დრო დაგვემთხა და სამწუხაროდ კიდევ გაჭედილები არიან. გავიდა მეგობრებო 1 საათი. საათზე მეტი გავიდა. საათნახევარი 2 საათი შეიძლება მოვიდა. საათნახევარი მუხლები უკვე აღარ ვიხარ. გავიყინეთ მაგრაციოა უკვე და ეს მეორე პლანი არ ჩანს. ჯერო ჩაციონეს ზედა მოგვაცვან და ამოხციონ ისე. შეიძლება. მოსაღამოვდა. თამარი მათ მიგვეტოვა. თითქმის და მე ვრჩები ერთადერთი კეთილი ერთგული და მუსიყვარული. 1 minute 37 seconds later. ვაი მე ხვალ გამოცდა მაგ და არაფერი არ მისწონე საერთოდ. საყოლოდი იმან რა შევედი.
აქ მცივა უკვე და იქ რა არის საერთოდ წარმომიდგენია ყინავს. ძალიან ცივა მეგობრებო, ძალიან ყინავს, მაგრამ მოდი ბოლოჯერ ერთად სიმღერა უბრალოდ ერთად. უკვე ენელა გადავლენ ლოცვებზე და გვესმის ჰანგები ციდან. და სულს გავახსენდი. ვიდეო ზალით ამოწვევ, მართალს ამბობ თუ არა? აივე, გავიყინეთ! გავიყინეთ! სადაც დათხმული იუთუბერები მეც ეკრანზე გაიჭერდნენ, ხო, 12-ში დავრეგო. არ დარეკო, კაცო, დაჩერდი, გაანებე თავი. მოკლედ, როგორ გითხრეს, 5 წუთის გზაზე არისო. ველოდებით, ველოდებით. ეხა თავარია რომ სურდო არ ავიკიდოთ. ან ფილტვის ამფება. ვიყინეთ და. სურდოს ინჩივის მეორე კალაჩი გადასვლა ნახეთ. ეხა რა ეხრები იქნება მეგობრებო. ეს ნამდვილად დაუგეგმავი ვიდეო გამოვიდა GDsquadbusiness-ზე. ეს ვიდეო დაგეკნდა ხონდა. ჩემი კაია, ყველაზე მოძრაობს. ბიჭო, რანი? თანის ბოლოს ერთი ისო ცეპი. რა გვინდოდა? ცივა. მოვიდა მეორე 50 მეტრიანი კრანი, ეხლა უნდა აციონეს მეორე და ჩამოიყვანონ ადამიანები. და შემდეგ შევეცდებით, რომ ის კრანიც ჩამოიზიოს. ახლა რომ ჩამოეძიათ ის ადამიანები, შესაძლოა რაღაცა საშინელება მომხდარიყო. ამიტომ ველოდებით მეორე კრანს, რომელიც მოვიდა. მოკლედ, სტრატეგია ესეთია, პირველი გადადის ქრისტესია, მერე იოანეს აქედან ამოარტყამ ფამური და იქ დაიჭერს ქრისტესია და მერე გადავა. კინოებში რო არის, პირველი გადადის მეორე და რო წყდება და ფოლოვა მეორე. მესამე იქნება მეაბო. ხო. ნო. ეგ მოვიდა გადასვლის რო მეგობრებო და მე ხა ქრისტესიას ხო გადავაბამ. ჯე ამ მე გადავა ქრისტესია. ნელ-ნელა გადადი, მოდებული არის. კიდე არის ხარო რა გეხოწები. კიდე დაფიქრებულად. დაფიქრებულად იფიქრე. ხოტა აკეთე ბევრი. ნელა? მე. ფეხი დადგი ხა? ოპა, ეგ არის. ესე ვერ გავძრები იქით? ას გავძრები ბიჭო, გადავა. როგორ ვერ გავძრები, ესე გავძრები? ბიჭო, ხო და ესე გადავძრები თქო. გამოვეტევი, მაგის ეს ქალე გამოვეტევი, მე გამოვეტევი. მე გამოვეტევი, ბიჭო, თაუნდა თავი გავძრება. რა არის, ბიჭო, ვარ ესე. ორი ერთი ფეხი გადადგი და ჩაგი აი ამა. არ შემიძლია ხა. ესე ვერ გადავადგან ფეხს. ბიჭო, ხო და არ მინდა გოთ გადადგომა ფეხზე, მაგას ხვდები, მე უნდა გადავდგა. ხან როგორ შეიძლება? აი, მოვეტევიო და ერთი წამი მაცადე. ეს რიცია უკეთესი გზა პროს. ეს ისე რომ მიდან მოძრე. ალანი, იო. ეგარი, ჩემი დროს მოვიდა, უნდა დავწერო ამ გადასალებად. აი. იაპანიაში დავიწყეთ დაშვება. შობლიურ და უკვე შობლიურ ტრანს. ესეც ასე, დავემშვიდობეთ ჩვენს კრანს და ყველაფერი კარგად არის. ეგ არის, მეგობრებო, ესეც ჩვენი დღევანდელი თავგადასავალი. აბა, ნანახოთ და შვები რა შვები. შეგვიძლია დაურეკოთ. პირველი ემოციები. ეგარ იოანე ზემოკალი როგორ მოყვა და სად გავაძი აი შევარი და ფასი არ არის მეთქი ფეხს ვერ გადმოვადგა მე ხა ამას რა უნდა გადავძვრეო გიზა თუ არა ამაში აი აქ გავი მეთქი გავიჭირებ და აი ლეკნეს ასე შევიდა მეთქი გავძვრები ამაში თქო და აუ რაღაც ასაული ქენის რა აქ როგორ თბილა ბიჭო იმენა აუ გავიყინე აჭერდება გიორგი ბურთი გადმოაგდოთ მე რა ბურთი რა გადმოაგდო რა რაღაცა გავიბიო ბურთი გულაო რაც მინდა ეს გულა გულა მოკლედ ესეც ასე მეგობრებო ესე დასრულდა ჩვენი თავგადასავალი ასე რომ არ ვიცი ესეთ რაღაცები ხდება YouTube ვიდეოებზე YouTube პროექტებში თურმე მე არ ვიცოდი რომ ხდებოდა მე ჩვენენ ჩემი ფეხიო ჩემი ფეხი არ იქნება გადაღებებზე რაც ეხება კრანს აქ ჩვენ აუცილებლად დავბრუნდებით იმიტომ რომ ვიდეო გადასაღები სანაია კარგი გამოვა არ დაგავიწყეთ გამოიწეროთ ჩვენი YouTube-ს გაასაბსკრაიბოთ GDsquadbusiness არხი და ეგ არის ამას ყوار დაამატებთ ყვალიოს მაგივრად მიშო ჩამოიყალიბეთ კაცო მიშო შე